თავი მეორე. დაიბადარა იესო იუდეის ბეთლემში, მეფე ჰეროდეს დღეებში, აჰა, მოგვები მოვიდენ აღმოსავლეთიდან იერუსალიმში და თქვეს. სად არის იუდაველთა მეფე, რომელიც დაიბადა? ვინაიდან ვიხილეთ მისი ვარსკვლავი აღმოსავლეთში და მოведით, რათა თაყვანივცეთ მას. ეს რომ გაიგო შეძრწუნდა მეფე ჰეროდე და მასთან ერთად მთელი იერუსალიმი. შეკრიბა ყველა მღვდელმთავარი და ხალხის მწიგნობარნი და გამოიკითხა მათგან, სად უნდა დაბადებულიყო ქრისტე. უპასუხეს: იუდეის ბეთლემში, ვინაიდან ასია დაწერილი წინასწარმეტყველის მიერ. და შენ, ბეთლემო, იუდას მიწა, არაფრით ახარ უმცირესი იუდას მთავრებს შორის, რადგან შენგან გამოვა მთავარი, რომელიც დამწყემსავს ჩემს ხალხს, ისრაელს. მაშინ ჰეროდემ ფარულად დაიბარა მოგვები და ვარსკვლავის გამოჩენის ჟამი გამოკითხა. გაგზავნა ისინი ბეთლემს, თან უთხრა: წადით და გულმოდგინედ გამოიძიეთ იმ ყმის ამბავი და როცა იპოვით, შემატყობინეთ, რომ მეც მივიდე და თაყვანივცე მას. მოუსმინეს მეფეს და წავიდნენ. და აჰა, ვარსკვლავი აღმოსავლეთში რომ იხილეს, წინ მიუძღოდა მათ, ვიდრე არ მივიდა და დაადგა იმ ადგილს, სადაც ყრმა იყო. ვარსკვლავი რომ დაინახეს, ძალიან დიდი სიხარულით გაიხარეს. შიგნით რომ შევიდნენ, დაინახეს ყრმა მარიამთან, თავის დედასთან ერთად, და დამხობილებმა სცეს მას თაყვანი. გახსნეს თავიანთი საუნჯენი და მიართვეს წვენი, ოქრო, გუნდრუკი და მური. და რაკი სიზმარში იყვნენ გაფრთხილებულნი, რომ არ დაბრუნებულიყვნენ ჰეროდესთან, სხვა გზით წავიდნენ თავიანთ ქვეყანაში. მათი წასვლის შემდეგ, აჰა, უფლის ანგელოზი გამოეცხადა სიზმარში იოსებს და უთხრა: ადექი, წაიყვანე ყრმა დედამისთან ერთად და ეგვიპტეში გაიქეცი. იქ იყავი, სანამ მეგეტყოდე. ვინაიდან ჰეროდეს სურს მაკრმის მოძებნა, რათა დაღუპოს იგი. ისიც ადგა, ღამით წაიყვანა ყრმა და დედამისი და წავიდა ეგვიპტეში. და იყო იქ ჰეროდეს სიკვდილამდე, რათა აღსრულებულიყო უფლის ნათქვამი წინასწარმეტყველის მეშვეობით, რომელიც ამბობს: ეგვიპტიდან მოვუხმე ჩემს ძეს. როცა იხილა ჰეროდემ, რომ გაწმილებულ იქნა მოგვების მიერ, ძალიან განრისხდა. წარგზავნა და მოაკვლევინა ყოველი ყრმა ორი წლისა და უმცროსებიც ბეთლემსა და მთელ მის შემოგარენში, იმ ასაკის მიხედვით, მოგვებისგან რომ დააზუსტა. მაშინ აღსრულდა იერემია წინასწარმეტყველის მიერ ნათქვამი, რომელიც ამბობს: ხმა გაისმა რამაში, ტირილი და დიდი გოდება, რახელი დასტირის თავის შვილებს და არ სურს ნუგეში, ვინაიდან აღარ არიან ისინი. ჰეროდეს სიკვდილის შემდეგ, აჰა, უფლის ანგელოზი გამოეცხადა სიზმრად იოსებს ეგვიპტეში. უთხრა: ადექი, წაიყვანე ყრმა და დედამისი და წადი ისრაელის ქვეყანაში, ვინაიდან დაიხოცნენ ისინი, ვინც მაგრყმის სიცოცხლეს ეძებდნენ. ისიც ადგა, წაიყვანა ყრმა და დედამისი და მივიდა ისრაელის ქვეყანაში. ხოლო როცა გაიგო, რომ მამამისის, ჰეროდეს ნაცვლად, არქელაოსი მეფობდა იუდაში, შეეშინდა იქ მისვლა და სიზმრით გაფრთხილებულმა გალილეის მხარეს მიაშურა. მისული კი ნაზარეთად წოდებულ ქალაქში დასახლდა, რათა აღსრულებულიყო წინასწარმეტყველის მიერ ნათქვამი, რომ მას ნაზარეველი დაერქმეოდა.